დედი, ესე იგი, მე და მამაშენი ვიფიქრეთ დედა მაღაზიაში რო გინდოდა წასვლა, ვერ გაგიშვებთ დედა. რატო კი, მაგრამ რატო ვერ გამიშვებთ მაღაზიაში, რა გინდა? შენ იქ ვიღაცას ხვდები თუ რას ვის უნდა ხვდებოდი, კაცო, რა მე ეჭვებში ვარ პირადად. მე შინია რომ ცუდ საქმეზე წახვალ. რატო უნდა წავიდე მე შინია რომ ცუდ საქმეზე წახვალ. აი არ ვიცი, აი ესე რატო ანერვიულდი დე რაღაც სახეზე ფერი წაგერთვა ფერი. იმიტომ რომ ნერვებს მიშლი და არ მიშლი, ეს არ არაფერს გამო, რაღაცებს მაბრალებ, რაღაცებს მატყუებ, რაღაცებს. ვინები გადიხართ დე, ვინები? მე, გიო, ნიკა და ალექსანდრე რა ვინები ვიქნებით ეხლა? ალექსანდრე? გიორგის მეგობარია და მოყავს მაგას. კაი, წუთი. ესე იგი, ეს ალექსანდრე, დედა და მამა ყავს, კი. რას შვებიან? ახლა ყველაფერი უნდა ჩამოგითვალო, მაგდენი არც მე არ ვიცი. აჰა, ნუ არის, ანუ არის ცნობ ამბავს, ესე ჰაერზე მიდიხარ და აუ, უბრალოდ ჩემ მეგობრის ან კრიმინალი შეიძლება იყოს. მე არ ვიცნობ, მე მშობლებს არ, რომ ამ მშობლებს არ ვიცნობ. არ ვიცი რას წარმოადგენს ეგ ბავშვი. ეგ ბავშვი მე არ მომწონს. მე და გიო ვიქნებით რა. ესე იგი შენ და გიო ორი ბიჭი. რაღაც გადავედი. რა გადავედი რა, შენ და გისმენ. რა თავი გამატები რა მიშ. დედა 5 საათია. რა მე რა დაღამდება სადაც არის დედა დაღამდება ქალაქში ვინები დადიან არ.